მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ჩემი საყვარელი, მე შევაქვია ტაროს მზის, ტარო მზიანი ტარო, ესეთი მზის სხივებით არის, მზის ენერგია და ცეცხლის ენერგიებით, ხო? რაღაც ძალიან ისეთი პოზიტიური, მხიარული და ისეთი ძალიან კარგი ტარო. პირდაპირ სამუშაოდ არის შესანიშნავი, მე ყოველ შემთხვევაში აი ასე აღვიქვა, ძალიან პოზიტიურია. მოკლედ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე, როგორ ხედავს სამყარო იმ მოვლენებს, რაც ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ, რა შეიცვლება, რა უნდა შეიცვალოს და თქვენი სულიერი მდგომარეობა. როგორ ხედავს ტარო იმ მოვლენებს, რაც ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. შეიძლება თქვენ აღმოაჩინოთ თქვენი თავი აი იმ ინფორმაციაში, მიესადაგოს ეს ინფორმაცია თქვენს არსებულ ცხოვრებას, არსებულ სიტუაციას. ასე რომ მიყურეთ, მისმინეთ და საიდაც მიდის ჩვენი ფიქრები, ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც, ხო? ხო იცით ეს? იქ ვიმყოფებით ჩვენს, ანუ წარმოიდგინეთ ახლა ეს ვიდეო რამდენ ადამიანს მოივლის, ხო? რამდენი ადამიანი ნახავს, რამდენი გამომწერიც არის ალბათ ფაქტიურად, არა? მე ესე ვფიქრობ, 13000 გამომწერი მყავს არხზე, ესე იგი 13 ადამიანს მოივლის ეს ვიდეო. რამხელა რაღაცა, ესე იგი რამხელა ენერგია მოდის თქვენგან ამ აუდიტორიიდან. უხილავი აუდიტორია, მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ რამხელა ენერგია მოდის. კიდევ და კიდევ ვიმეორებ, საიდაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც, ინფორმაციაც. ესე იგი რამდენი ადამიანის ენერგია წამოვა აქეთ ტაროსკენ, რამდენი ყურადღება. ნახოთ, და ინფორმაცია იქნება თქვენთვის, რაც ხდება ახლა თქვენს ცხოვრებაში, როგორ ხედავს ამას ტარო. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, მოდით ასე გავაკეთოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, ესე. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვის ინფორმაციასაც მიიღებს ტარო, აი ეხლა. დავიწყოთ. რა სიტუაციას ხედავს, რა მოვლენებს ხედავს ახლა თქვენს ცხოვრებაში ტარო. სამი კარტი ამოვიღე. ამ სამმა კარტმა უნდა მიჩვენოს ის სიტუაციები, ის მოვლენები, რაც ხდება თქვენთან. ნახოთ, ერთი ამოვიდა ტუზის კვერთხი, ამოვიდა მაგი და ამოვიდა კეთლი. რა საინტერესოა, უნდა გაჩვენოთ. ჭარბობს ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ენერგიები, მზიანი ენერგიები, ნახეთ მზის ფერებში. ეს, ესეც და ესეც, ნახეთ, შეხედეთ თქვენ ცხოვრებაში, აი ეხლა რაღაცა ისეთი სიტუაციები ხდება. ეხლა გაგიშიფროთ მე ამ კარტებს. ტუზის კვერთხები, ეს არის სურვილი, სურვილის მიღწევა. ამავე დროს ასოცირდება აქ დიდი სექსუალური ტოლვა პარტნიორის მიმართ. ეს ერთი. მეორე, კარიერულ თვალსაზრისით თუ განვიხილავთ, ეს არის მიზნის მიღწევა, თქვენი ჩანაფიქრი. ძალიან დიდი ენერგია იდება აი ამ თქვენს ჩანაფიქრში. შემდეგ, თქვენ ხართ მაგი, თქვენ ხართ ჯადოქარი, ასე ვთქვათ. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ხო ჩვენ ვართ? შეგახსენებთ, ყოველთვის გახსენებთ ამას. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ ჩვენ და სცენარისტებიც. აი ნახეთ, მაგი, აქ ჩანხართ თქვენ. რაღაც ბევრი ბევრი მრავლობითი ბერკეტი გიჭირავთ ხელში, საშუალება, ანუ ხო, საშუალებები, გასაღებები, საშუალებები, დიპლომატია, ჭკუა, გონება, გარეგნობა, ქარიზმა, საზოგადოებაში მიღებული ხართ, ნიჭიც გაქვთ. მოკლედ, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების მაგი და მე ვფიქრობ, რომ აი აქ თქვენ ჩანაფიქრში არაფერი არ უნდა იყოს წინააღმდეგობა, ყველაფერი შეგიწყობთ ხელს ამ არკანის მიხედვით. ამას ამტკიცებს კიდევ ესეც,
ესეც ამტკიცებს, რომ ძალიან მალე, შეიძლება ხვალვე, შეიძლება დღესვე მოხდეს აი ეს სიტუაცია. Რაღაც მოიჩქარეს თქვენკენ, რაღაც დიდი წარმატება, დიდი სიხარული. Შეიძლება ეს სიხარული იყოს დაკავშირებული ნებისმიერ სიტუაციასთან, რაც თქვენ გაგახარებთ. Და ესეც ტუზის კვერთხები. Ესე იგი, აქეთ იქით, აქედან და იქიდან მარცხნივ მარცხნივ დგას აი ეს არკანები. Ამას შეხედეთ. Გამარჯვებული გამოდიხართ რაღაც სიტუაციაში. Დღეს ხედავს ტარო თქვენ სიტუაციას აი ასეთნაირად. Შეიძლება ეს რაღაცები, ამ რაღაცებს თქვენ ჯერ ვერ ამჩნევდეთ, მაგრამ რაღაცა მინიშნებების სახით, უკვე როგორც აი საწყისი, წინაპირობა აი ამ მოვლენებისა უკვე არის. Მოდით ახლა შევხედოთ თვის ბოლომდე როგორ ხედავთ თქვენ თვის ბოლომდე. Როგორ ხედავთ აი ამ მოვლენების განვითარების ფონზე? Ნახოთ, ძალიან ძალიან კარგი ინფორმაციით დაიწყო მიდაგითხრათ. Იმიტომ გეუბნები და ეს არის უნიკალური დასთა, მართლა მზიანი, მართლა პოზიტიური, მართლა ბედნიერების მომტანი. Ისევ და ისევ ამოვიდა მაგი, ისევ და ისევ ამოვიდა ტუზის კვერთხები. წლის ბოლომდე ჩანს ნახეთ, ეს ყველაფერი, ეს წარმატების მიღწევა ემოციების გამოვლენის გარეშე, რა თქმა უნდა, ვერ მოხდება. Ცოტა არ იყოს დაგაბნევთ ამხელა მოვარდნილი ბედნიერების ტალღა. ემოციური გარღვევა ჩანს. Ცოტა განერვიულდებით, დაიბნევით. Რაღაცა ისეთი რყევასავით მოხდება თქვენს ცნობიერებაში, თქვენს ემოციებში, რომ რა ხდება ეს. Არაუშავს გაწონას სწორდით. Სამყაროს უთხარით მადლობა ამ ყველაფრისთვის, მიიღეთ ეს და ილაპარაკეთ ცოტა. Ეს არის თქვენი მადლი, თქვენი ასე ვთქვათ, თქვენთან მოწამოსული ღვთის მადლი, თქვენ გეკუთვნით. Ეხლა შევხედოთ, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ბედნიერების ფონზე. Როგორ ხედავთ თქვენ ამ ბედნიერების ფონზე? Როგორ ხედავთ თქვენ ამ ბედნიერების ფონზე? Როგორც წესი, საერთოდ სამყაროში როცა ძალიან დიდი ბედნიერება გამოჩნდება, იქვე გაჩნდებიან ხოლმე მოშურნე ადამიანები, წყალქვეშა დინებები. გთხოვეთ, რომ ცოტა ილაპარაკოთ ადამიანებთან, ცოტა ილაპარაკოთ თქვენს მეგობრებში, აი ამ რაღაცა მადლზე, ხო? ეს არის ღვთის საჩუქარი და გეკუთვნით თქვენ. Თუ თქვენ ამ წესს არ დაიცავთ, ეს ასე ვთქვათ, გაამრავლებს თქვენ სირგულივ მტრებს, მოშორნე ადამიანებს და მოშორნე ადამიანების ენერგია ძალიან ცუდი რამეა. ეს არის ტოლფასი, რაღაცა ბოროტი მაგიის, წარმოიდგინეთ, ბოროტი ჯადო. Ну, მოშორნე ადამიანს შეუძლია საერთოდ ჩამოშალოს ყველანაირი წარმატება და ბედნიერება. Ასე რომ გაფრთხილდით ამასთან დაკავშირებით. Ხო, გაწონასწორებულობას გთხოვთ თქვენ ტარო, რომ გაწონასწორდეთ. Რამდენიცაც თქვენი დიდი სურვილია იყოთ ამ ბედნიერებაში. Ფაქტიურად თქვენ აღწევთ თქვენს ბედნიერებას. Მაგრამ ხელისშემშლელი ფაქტორები ჩანს და ამას ყურადღება არ მიაქციოთ. ეს ხელისშემშლელი ფაქტორები არის ერთგვარი ენერგეტიკული დემონები არიან, რომლებთაც უნდათ თქვენი ყურადღების გადატანა ცუდ მოვლენებზე. Უარყოფით მოვლენებზე. Ამას არ მიაქციოთ ყურადღება. Თქვენ გაქვთ უკვე თქვენი კურსი არჩეული და აი ამ კურსით იარეთ. Რაც შეეხება აი ამ უარყოფით მოვლენებს, ამას არ მიაქციოთ ყურადღება. Რანაირი ინფორმაციაც არ უნდა მოვიდეს თქვენთან, დააიგნორეთ. Თქვით, არ მაინტერესებს, მორჩა, არ მაინტერესებს და გაუყევით თქვენს გზას. Ეხლა ვნახოთ ჩვენ წლის ბოლომდე როგორ ხედავთ თქვენ. Მოდით ცალ-ცალკე
vila paragot visa oblot pirat, sa githet sogor hedav slis bolomde. Ai esi gava githot nahet. Pirati sa githebi, erti, kariera biznesi, ori, jamrteloba da gethiltreoba, sami. Da tkveni chana pikrit slis bolomde. Nahot, ai otri. Pirveli, kariera. Nisa ara, pirveli aris, pirati sa githebi, ai esi. Pirati sa githebi akchans, kvertrebis raindi. Adamiani romelmats itsi, darzmunebuli rom tkven, mistvis khart ganumeurebeli, mozonkhart, uqarkhart, nabijebsats dgams, gesmit, ai isi aris intereshi, tkvens mimart. Shegizliat rom ar gaushvat shansi khelidan, gaiaret, gamoiaret, gaitsanit, ra itsit iknev tkveni bedia. Rat shekheba საკითხს ახლა მე თქვენ არ გიკარნახებთ და ვერ გიკარნახებთ როგორც თქვენ გინდათ მაინც ისე მოიქცევით თუ თქვენ გინდათ რომ შეინარჩუნოთ მამაკაცი მას არ უნდა მისცეთ საშუალება რომ ასე ვთქვათ დაგიახლოვოთ ძალიან ახლოს გესმით ინტიმური საშუალება არ უნდა მისცეთ მას თქვენთან ასე უფრო სერიოზულ საბეჭდილებას დატოვებთ, დამიჯერეთ. Სერიოზულ საბეჭდილებას დატოვებთ. რატომ იცით, ეს მამაკაცური ბუნებაა. Ის ფიქრობს, მე თუ ასე ადვილად დამნებ და ის სხვასაც ასე ადვილად დანებდება. ხო გესმით? Შეიძლება ეხლა 21 საუკუნეა, ის ეს მიღებული ასე თავისუფალი ურთიერთობა, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება, მამაკაცი მაინც ფიქრობს ამას. მე თუ ასე ადვილად დამნებ და სხვასაც დანებდება. Და ეს ურთიერთობა შემდეგ გადადის უკვე რაღაცა გართობაში და რაღაცა პერიოდის მერე ამ მამაკაც უკვე ვეღარ წარმოუდგენია თუ ეს ურთიერთობა შეიძლება გადაიზარდოს რაღაცა სერიოზულ ოჯახის წინაშე ოჯახის შექმნის წინა რაღაცა ისეთ ურთიერთობად. Ოჯახის შექმნას უკვე ვეღარ წარმოიდგენენ ამ ფონზე გესმით, იმიტომ რომ ოჯახი მაინც წმინდა მამაკაცისთვის. Კი ბატონო, ნამდვილად მასია. მამაკაცებს უძნელდებათ ოჯახის მიტოვებაც და სხვათა შორის რაც არ უნდა უამ რაც არ უნდა ცუდ ურთიერთობაში იყოს ცოლთან მაინც უძნელდებათ ოჯახის მიტოვება. Შეიძლება სხვა ყავდეს 1 2 3, მაგრამ წავა, წამოვა მაინც ოჯახში დაბრუნდება. ეს არის მამაკაცის ბუნება, ქალებო, ეს გაითავისით და ის შეიგნეთ. Მოკლედ აქ ჩანს პიროვნება, რომელიც მართლა მთელი გულით და სულით არის თქვენს მიმართ, ნაბიჯებსაც დგამს, დიდი ინტერესი აქვს. Magram ai ეს ინტერესი უნდა გასერიოზულდეს. Სერიოზული ფონი უნდა მიეცეს გესმით. Გაიარეთ, გამოიარეთ წადი თეატრში, კინოში, ხა მე კი არ გიგეგმავთ ცხოვრებას. Მაგრამ მე უბრალოდ რჩევას გაძლევთ, რომ სერიოზული თუ გინდათ თქვენ, რა თქმა უნდა. Თუ გინდათ, თუ გსურთ. Ვისაც სურს, რომ სერიოზული იყოს ეს ურთიერთობა და მოკლედ ვისაც სურს, რომ დაოჯახდეს და შვილი გეყოლოთ. Აი ეს. Торем ასეთი მამაკაცის დაკარგვა არ მიმაჩნია სწორად. არ მიმაჩნია. შეინარჩუნეთ მოკლედ აი ეს პარტნიორი, შეინარჩუნეთ თქვენი გონიერი მოქცევით. Შემდეგ გადავიდეთ ახლა კარიერაზე, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქ ჩანხართ თქვენ. კარიერაში, ფინანსებში და ბიზნესში ძალიან როგორი ჩანხართით, სუფ და სულის, მიმდობი. Კარიერას არ უყვარს ძალიან მიმდობი ადამიანი, ფულს არ უყვარს, არა, ბრიყვი ადამიანები არ უყვარს. Უნდა იყოს წინ გადახედული, უნდა გიყვარდეთ თვლა ფულის და აგრეთვე თავი უნდა შეიკავოთ, ასე ვთქვათ, გასესხებაზე, აუცილებლად უნდა შეიკავოთ თავი გასესხებაზე და სერიოზული მიდგომა და აგრეთვე პროფესიული ზრდა, რაც უყვარს საერთოდ კარიერას და ბიზნესს. Ak tkven chanxat ai eseti ragat sutasulis adamiani chota arqos briqvits sibriqve ar uqars biznes gaitvalisinet rogorts gabtqileba darodan rom tkven iqot upro metat seriozuli sakmese dagavshirebit shemdegi jamtveloba jamtvelobasan dagavshirebit emotsiebia movida zedmeti emotsiuroba movida ragat ditkhans fikrobt ert ragatsaze ert sakitkhze ditkhans fikrobt ai eseti ditkhans fikri aris ძალიან ცუდი. Ესეთი დიდხანს ფიქრი შეიძლება ბევრ რამეში შეგიშალოთ ხელი, აი ასეთმა დიდხანს ფიქრმა.
რომ აი როგორი იქნება, რა იქნება, რანაირად იქნება, ეს არის უკვე როგორ გითხრათ, ენერგეტიკული ქანქარას ანკესზე წამოგება, რომ თქვენ ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, გესმით, გამოსავალს ვერ ხედავთ, არა და გამოსავალი ყოველთვის არის. Დაჯექით, მოახდინეთ მედიტაცია, რელაქსი, წამოწექით, განმარტოვდით და დაფიქრდით. Ისე რომ არავინ არ შეგეშალოთ ხელი. Და აბა დაფიქრდით, გამოსავალი რაშია? Აუცილებლად მიაგნებთ გამოსავალს. Აუცილებლად. Შეიძლება ამ წუთში თქვენ წარმოუდგენლად მიგაჩნდეთ ის გამოსავალი, მაგრამ შეიძლება ეს ერთადერთი იყოს და თუ თქვენ ნებაც იქნება, რა თქმა უნდა, რომ გამოხვიდეთ ამ გამოუვალი მდგომარეობიდან, აირჩევთ ამ გამოსავალს. Და თქვენ დააღწევთ თავს, აი ამ გამოუვალ სიტუაციას. Ჯანმრთელობის პრობლემა ჩანს ასეთი უსასრულოდ ფიქრიანობაში არ უნდა იყოთ, როგორც რჩევა ისე მიიღეთ, გამოდით ამ ფიქრიანობიდან და მიიღეთ ზომები. Მოკლედ ეს არის ემოციური, სხვა სერიოზული აქ არაფერი არ არის, ემოციური. Emoțiuri საკითხი, რომელსაც თუ ძალიან ჩაუღრმავდებით, შეიძლება დეპრესიაში ჩაგაგდოთ. Არ კიდათ. Შემდეგ, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა. Თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Ჩანაფიქრი, რა შეიძლება ჩანაფიქრს რაღაცა გეწინააღმდეგებათ თითქოს. Გეწინააღმდეგებათ ძალს. თქვენ ხართ ძალს ის. Აბა ვნახოთ ჩანაფიქრის მიღწევა. Თავიდან ყველაფერი ძალიან ისე კარგად დაიწყო და იმედია რომ ის უფრო გაჭრის. Თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა, ნახოთ აბა, ამოვიდეს ერთი მზიანი არკანები. Კი ბატონო, ამოდიხართ თქვენ როგორც ქურუმი ქალი. Ქურუმი, ჭკვიანი, დიპლომატი, წინგახედული, აგრეთვე კარიერულად მზარდი. Ინტელექტუალურად, მენტალურად, ცოტა ცივი ადამიანი. Ძალიან ცივი, პრაგმატული. Აქ ჩანს პიროვნება, რომელიც თქვენთან მიმართებაში ძალიან ისეთი დასევდიანებულია და არ უშვებთ ასე ვთქვათ თქვენ. Აჰა. Არის ვიღაცა პიროვნება, რომელიც ნახეთ შეხედეთ ერთი, რომელიც თქვენზე დარდობს. Ვინ არის ეს მამაკაცი? Და თქვენ მას არ უშვებთ. Ეს არის ქურუმი ქალი. Ძალიან ისეთი ჭკვიანი. Ეს კიდევ ადამიანი, რომელიც თქვენთვის მიუღებელია, მაგრამ მას აქვს გრძნობები. Მოდით შეხედოთ ერთი რამდენად ბედნიერი იქნებით ამ პიროვნებასთან. Რამდენად ბედნიერი იქნებით ამ პიროვნებასთან? Არა, სამართალმა პურიჭამა და ეს პიროვნება უნდა იყოს ცალკე. თქვენ ცალკე. Აბა მოდით ვნახოთ თქვენ ცხოვრებაში რა მოდის ახალი და კარგი. Როგორც დასაწყისში გამოჩნდა, ეს არის შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, ეს არის გამარჯვებული გამოსვლა ბევრ სიტუაციებში, ბევრ რამეზე, ბევრ პრობლემაზე უფრო აღმატებული ჩანხართ. Შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც გიტევენ, რომლებიც გეწინააღმდეგებიან. Აი ფორტუნა წამოვიდა. Ერთო ჩემო, რა კარგი კარტები ამოვიდა და აი ასე დავასრულოთ. Ყველაფერი მიდის იცით რისკენ. Ყველაფერი მიდის აი ამ ბედნიერებისკენ. 10-იანის მონეტები ამოვიდა, ეს არის უკვე გლობალური ბედნიერება ყველა მიმართულებით, განსაკუთრებით პირად საკითხებში. Ესე იგი, ასეთი ქაოსი ნახეთ, რომ სამყარო ხედავთ, როგორც მიამით ძალიან სუფთასულის ადამიანს. Ჰქონდათ შეცდომები, ჰქონდათ მცდარი ნაბიჯები, მაგრამ ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ აი ფორტუნა წამოვიდა და აი ესე წამოვიდა. ფორტუნა, ნახეთ. Არა, ეს ფორტუნა არ ყოფილა, ეს არის ორიანის მონეტები, ახალია ეს დასდას, უცბად შემეშალა. ორიანის მონეტები, აი ეს გართობა, გართობით ცხოვრება გადაიზრდება რაღაც აი ესეთ სერიოზულ სიტუაციაში. ეს არის ამარგანში მოიაზრება დაოჯახების თემაც, კარიერული წარმატებაც, ჯანმრთელობა, ყველაფერი, მონეტები ჩანს, გამართლება, მემკვიდრეობითაც შეიძლება რაღაცა დაგრჩეთ. აგრეთვე არ ვიცი, ნებისმიერ სიტუაციაში გამარჯვება. ეს არის დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი არკანი, 10-იანის მონეტები. აი ესე ჩემო კარგებო, ასეთი კარგი ინფორმაციით,
დასრულდა ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. Ვინც მიყურებდით, ვინც მისმენდით, გამოხდეთ თქვენი შეხედულება, მოიწონეთ ვიდეო და ალაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია ამოდის, აი ამის მსგავსი. Რომ ამ პროგრამამ იმუშავოს სრულყოფილად, ამდენთან ტაროს ძალიან სჭირდება თქვენგან ასე თქვათ პასუხის გაცემა, ესე იგი ენერგიების გაცვლა გამოცვლა ხდება თქვენსა და ტაროს შორის, ტარო მოგცათ ეს ინფორმაცია თქვენს გამოხდეთ თქვენი შთაბეჭდილება და ლაიქებით, ასე ვთქვათ. Აი ესე ონლაინ ტაროს გაშლის დროს სხვა საშუალება თქვენ არ გაქვთ, გარდა იმისა რომ დაალაიქოთ, მოიწონოთ და დასვათ აი ესეთი ნიშანი. Დიდი მადლობა. Მოკლედ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირიგოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენიმე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირიგოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.